რა ხდება გარდაცვალების შემდეგ? ვხედავთ და გვესმის რამეო? ჩვენ ვხედავთ და გვესმის რამე კი არა, ბევრი რამე. და იმაზე მეტი, ვიდრე ეხლა ვხედავთ და გვესმის. რომ ადამიანი გარდაიცვლება, იქ ბევრ რამეს აღმოაჩენს. რომ თურმე სინამდვილეში რა ყოფილა და ჩვენ კიდე რა გვეგონა. ადამიანი მიხვდება, რომ ნივთების გამო ჩხუბი არ აღის, რომ ეს ნივთები ადამიანს ბედნიერებას არ ანიჭებენ. ადამიანის განაწყენება არ ღირს, იმიტომ რომ ამითი შეიძლება მერე დიდი მწუხარება შეგვემთხვეს. ეხლა კი გონია, რომ შურს თუ ვიძიებთ, აი კარგად ვიქნებით. ერთს რო გვეტყვიან ჩვენ თუ 7 და 10 ვეტყვით იმის სანაცვლოდ, გონია რომ ჩვენ სიტყვაში მოუგეთ და კარგად გული ვიჯერეთ, მაგრამ იქ აღმოვაჩენთ, რომ ჯობდა დაგეთმო, ჯობდა გეპატიებინა, ჯობდა სამაგიერო არ გადაგეხადა იმ ადამიანისთვის. ჯობდა სხვას მეტი შეხვედრო და ის კონფეტი თუ შოკოლადი და შენ იმის გამო არ გეჭიდავა, რომ მე ამდენი და ამდენი მინდა. იქ ამებს აღმოვაჩენთ, თურმე ეს არ ყოფილა ძვირფასი. და ძვირფასი ყოფილა დათმობა, პატიება, რომ შენ შეიყვარო, ვიდრე შენ შეგიყვარო, შენ რო გიყვარდეს და ასე შემდეგ.